ეს იგი რომ აი დღეს ჩვენ მოდით ესე ვთქვა რომ წარე სიმართლე ევროპისკენ მივდივართ მხოლოდ დეკლარაციული რესურსით რა ამ დროს ფასეულებები ღირებულებები რაც აზიურია ეს ნაკლია რა რაც ჩვენ თქვით ეს ევროპულია არ არის რაცო ვითხარი ევროპაში ხდება რომ ერთი კაცი გინიშნავდეს პრეზიდენტს ერთი კაცი გინიშნავდეს მერს ერთი კაცი გინიშნავდეს მინისტრს ერთი კაცი შეიძლება ყველაფერთა ევროპაში ხდება რომ 600000 პრემიერს ღებულობდნენ ღატა ქვეყანაში ევროპაში ხდება რომ რომელი ქალაქის მერი უცე მოეხუშტურება რომელი კაც კომპანიას უნდა ერთი რამდენიმე მილიონი აშოვნიოს და შენივრად მომუშავე თქვათ რომელიღაც თქვა განათების სისტემათა თუ რაღაცა ცვლიდეთ ევროპაში ხდება ეს რომ აი ფულთან არ არის დაკავშირებული არა მაწანწალა ძაღლების ბუდეთ არ იქცევს დედაქალაქი ამიტომ აი ყველაზე ძლიერი ანტიევროპელები ისინი არიან ვინც ერასოდეს ვერ გავხდებით ევროპული ქვეყანა რატომ მინდა არ ვიცი ვიღაც ვინ მუშაობს ამ ზოოპარკის დირექტორად ხმერთო რა უნახე ბავშ წავიყვანე ორი პირი წინი რა ხდება იცის ოსო ფარშევანგები რო არიან ხო ფარშევანგს მარცვლები უნდა დაუკაჭო ხო ვიცხები დაასავს ეგ სოროებში გამოდიან ეს ვიცხები დაასრებენ ფარშევანგებს და ჭაბენ მათზე მარცვლებს ყველა იმაში რა ქვია აი ვოლიერებს ვიცხები დაასავს ვიცხები თარი გატენ ყველა კისტის ტოპი ვაქვს აღში და ჩემო ბიჭმა მიდგა მარკო მოდიოდე ეს ვიცხები დაახოცოთ ჩვენ მე და ჩემო ბიჭმა რატო უნდა დაახოცოთ უსაქმურია ვინც იქ მუშაობს დირექტორა ზოოპარკის რაღაც რა უნდა ზოოპარკი დირექტორსაც გეტყვის მილიონი ობიექტური და სუბიექტური მიზეზი მე ნაციონალები დაასავსებ თემის ნაციონალები თარი მაგრამ ერთი რამდენი აქვს ბიუჯეტი ერთი იმას ძალიან დიდი პული აქვს გაჩერდი ზოსო რა ზოოპარკი დიდი პული აქვს კარგი და ჟკისტის ტოპი იყიდონ და ხოცონ ეს ვირთხები საშინელი მაგას რა უნდა ეგეს შემი ბიჭი შეცუ мама ნახეო რა შვებია ვირთხებიო როგორ შეიძლება ვოლიერებში ვირთხები დაცემენ მოყვენას მარცვლოს ფრინველებს რა საშინელება აი ესეთი ევროპის ვერცერთ ქვეყანაში ამას ვერ ნახავ მოლდავაშიც კი არ იქნება და იმაშიც კიდე ტირანაში რაღაცნაირი ერი ვარ სოსო აი მიშვებული ვარ რაღაც ინერციით მივდივართ რა არ მინდა რომ ესეთი ნუ ყველგან ეხლა რამდენი ჩამოვთვალოთ აქ დილამდე ვიჯდებით აქ ეგერ ერთი ვაკის პარკი გვაქვს ისიც რუაშენ და ვაკის პარკი არა დღეს 220 ჰექტარი იყო და დღესაც 18 აი აი ახლა მე ოფიციალურად გეუბნებით ამას ხო კი აი ეს უნდა მეთქვა კი აკა შეშილაზე მომაწოდა ისტორია ფოთაშორი ცოცხალია პირველი ხედი დავგველი იმისო ცოცხალი 99 წელს კაცი კი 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 ცოცხალი თვითონ ამისტი ვიყავი სერიოზულად ვარქმეთ თვითონ მოვიდა გაონერება ბიჭინა ფილმში არის ისა სპეციალურად გადაუღიათ რომ საკავშირო იმაშიო ნახონო მოსახლეო 300 პარკი გვაქვს ხო 300 მამდე იყო 300 გექტრამდე იყო ესა 220 იყო აი გია კაშეშილაზე სუიბზონა 300 300 იყო მე ბერი კაცმა მითხრა 300 გექტრამდე იყო და ეხლა 20 გექტარიც აღარ არის 18 ო აი ეს ორი უთქია რა 20 ჰექტარიც აღარ არის იქიდან ეს აქედან ეს იქიდან მიჭრეს იქ რესტორანი აქ რესტორანი იქ რესტორანი ეხლა კიდე საცხოვრებელი სახლი შენდება ზემოთ კიდე ბენდუკიძე თავის დროზე სამშემშენ რო იმე ბენდუკიძე ცალკე ჭირია მაგრამ ჰიტლერი როგორ იყო გადაყოლილი გერმანიის იმაზე რა გამწვანებაზე რაც კი დიდი პარკები და ის არის დღეს გერმანიაში რა ჰიტლერის დროს არის გაშენებული სუყოლა ის ხერი იყო მაგრამ ქალაქს ჭირდება გამწვანებასოს მარცა შეიძლება და ფილტვებია ფილტვები ჩვენ 37 პარკში მშენებლობის ნებართვა დართო უგულავო 2010 წელს მიიღეს ეს გავლა აგორ შეიძლება რა ეს კი ეს რეკრეაციული ზონის სტატუს უცვლიან სტატუს უცვლიან რაღაც აი რამდენი ხანია ადრე იყო შენ ეს ალეკოელისაშვილი ბახსოვს ერთთან ბავშვი იყო დარბოდა ხოლმე მე ყველა დარბოდა მამაზე მაგრამ რა მიიღეს აგერა რა აი მე ეს ის რა პარტიგივე ტენისის კორტების გაჩეხვა ის დროს იმის დროს აი აი დიოტობა და დღეს რაღაც შეიძლება. საერთოდ ცუდად მიდის დანის სამეფოში საქმე. რაღაც მე ვფიქრე რომ ამაზე ვიჩხუბებთ პეტკი და აი ამაზე Google მამალივით საუბრობთ აგერ. რაღაც არის შესაძლებელი დანის სამეფოში. რითი უნდა დაიწყო და რა უნდა დავაკეთო? მე არ ვიცი. უნდა დაიწყო კადრებით, კადრებით. მე ხوار დავნიშნავ, გასო, თვითონ ნიშნავენ ეგრე კადრებით უნდა. ნუ ახლა აქ უკვე ჩვენ უძლური ვართ არა? უძლური ვართ ელემენტარულად. ფიქ. ოღონდ შემთხვევაში იცი რა გეტყვი? თუ კი ვინმე იყო ერთი მე ბაირახტრე პირველი. ესე იგი, ამ ცვლილებებს არა შენ ციყავდ მაშინ.
თუ პირველი ხო და ასე რომ შენი წილი ცოდო, შენი წილი ცოდო. შენცაგა ესე. აი ეს მინისტრები, ვინც ახლა არ მოხსნა და ვინც ის რა? მე მახსოვს პირველ პერიოდში შენ აქ რამის არის წითელი ნოხი ქონდა. აი იქ ჩო მეგონა რაღაცას გააკეთებს. სოსო, მართა მეგონა რომ უნდათ გააკეთება და ალბათ. მე მაგათი მიყვეს თუ ვერ აკეთებ წადი რა სახში რა. ვინ წავა სახში დო? ვინ წავა სახში არ გადამრივე ახლა ის წავა, პრეზიდენტი წავა სახში? ან მე რა თუ აირჩევენ მე მას მინის ეს წავა სახში? გეკითხები. ან საგარეო საქმეთა მინისტრი წავა სახში? ვინ წავა სახში? ვაიზულოთ. ვინ წავა? როგორ აიძულე? ან უნდა იმუშავონ, ან და ყველაზე ყველაზე პატიოსანიც კი, ყველაზე პატიოსანიც კი, ჩემი ადრე როგორ ვიცნობ არა, იგივე პაატა ზაქარიაშვილი, რომელსაც ხედავს, რომ არაფერი არ გამოსდის. მაგის ბრალია თუ სხვისი ბრალია თუ ობიექტურია თუ სუბიექტურია, ხედავს, რომ არაფერი გამოდის, მაგრამ თანდათანობით, თანდათანობით ეგეც კონფორმისტი ხდება. ხელისუფლება რყნის, მაო, ელო, ჩემო გონილი არა, რიყნების არა და ეგეც უკვე იწყებს, ესე იგი